მოგესალმებით, გიკითხოთ. მე ამ თემასთან დაკავშირებით მინდა მალე ლაივი ჩავწერო. ეხლა უბრალოდ იქნება ეს მესიჯი თქვენდამი, რომ ვაანონსებ ამ საკითხთან დაკავშირებით ლაივის ჩაწერას. ხვალ ალბათ, ან დღეს საღამოს შეიძლება მოვასწრო. ერთი სიტყვით პირადში მკითხეს, თუ შეიძლება რომ ჩამეწერა ტკივილებთან დაკავშირებული ვიდეო, როდესაც პარტნიორს შორდები და ამის მიზეზით გამოწვეული ტკივილები როგორი არის, როგორ შეიძლება მოვუაროთ ამ ტკივილებს, კონკრეტულად რა სახის ტკივილები იცის ამ დაშორებამ, ამაზე მიმთხოვეს ჩაწერეო და შემდეგ ამ პირადში მოწერილმა კითხვას დაემატა კიდე ეს კომენტარიც და გადავწყვიტე, რომ მართლაც მალე ჩავწერო ამაზე ერთი ლაივი. ასე რომ ყურადღებით იყავით და მალე ამ თემასთან დაკავშირებით ჩავწერ ლაივს. ახლა დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ არ ვარ სახლში, მე ვარ ახლა აი აქ. აი აქ. ხალხია და ვერ ვილაპარაკებ.